აი მელია რო წვალობდა დღეს. რა სიტყვი ნიკა, ამაზე მაინტერესებდა შენი რეაქცია როგორი იყო? ფეხბურთელი კალაძის წარმოუდგენელია. ჯერ ერთიც გეტყვით რა იყო დღეს 6 საათის განმავლობაში, 6 საათის განმავლობაში ჩვენ მართალს ფეხით შემოვიარეთ მთელი წავკისი, შინდისი, ტაბახველა, ოქროყანა, კოჯორი, კიკეთი, შემდეგ ფონიჭალა და კრწანისი, ორთაჭალა და ეს ადგილი, ანუ მე ბავშვებს მე და მამუკა ხაზარაძე შევხვდით, მოვეფერეთ და ბავშვებმა მოკლედ ფოტოები გადაიღეს ჩვენთან ერთად და უბრალოდ რაღაცა როგორც ხდება რამდენჯერმე ავკეწლე, სათო არც გამხსენებია, არც ბატონი კალაძე, არც არავინ, როგორც ხდება, ხო იცით სიტუაციურად. და სიმართლე გითხრათ, ეხა ეს რაც გაუკეთებია ბატონ კალაძეს, ნუ აი ძალიან გამიკვირდა და კიდევ ერთხელ კიდევ ერთხელ აი დავრწმუნდი, რომ შეიძლება მილანშიც იცხოვრო რამდენიმე წელი, სხვა ქალაქებშიც ევროპულში იცხოვრო, მაგრამ მაინც ის დარჩე რაც ხარ. აი.